ევროპასა და რუსეთ შორის არჩევანის რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებამდე 5 დღე დარჩა. რადგან დროების ფორმატის არჩევნებამდელი ბოლო გამოშვება, თან რამდენიმე მნიშვნელოვან თემას გამოვეხმაურები გასული კვირის, თან ჩემს საარჩევნო გზავნილსაც გაგიზიარებთ. დაწყებით კი 12 წლიანი უწყვეტი და შეუზღუდავი მართველობის ბოლო დღეებში ივანიშვილის მიერ წარმოშობით საჩხერელი და ისე დიდი ქართველი პოეტის მუხრან მაჭავარიანის ყოვლად უნიჭო და წინააღმდეგობრივი შემოხიდების მცდელობას გამოეხმაურები. ჩვენ წინაშე გამოსვლა ჩემი კუთხის შვილის ყველასათვის უსაყვარლესი მუხრან მაჭავარიანის სიტყვებით მინდა დავასრულო. სულ მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, ვინც საქართველოს ესწრაფვის ქართულს, არა ცრუ ქართულს, ნამდვილად ქართულს, სიტყვით ურთ ქართულს, საქმით ურთ ქართულს. რუსეთუმე მმართველის მიერ დიდი მუხრანის ერთ-ერთი ლექსის ნაწყვეტის უკონტექსტოდ შემოჩეჩებამ ზოგ ჩემს მეგობარს, ასევე საჩხერელი დიდი აკაკის ოდნავ არაკორექტული ნაკვესი გაახსენა. თქვენ სიცით წაგიკითხავთ, გაგიგიათ, ნუ ტელევიზიით იშვიათად ციტირებთ, მაგრამ მოდი მე ამჯერად მივცემ მას ჩემს თავს ამის უფლებას. დიდი აკაკის სიტყვებია ბოლოს და ბოლოს: ვიყავ რუსეთში, ვნახე ვაკენი, ქალნი უნიფხვო, კაცნი მაკენი. ვაი ჩემო საფიქრალო, ვაი ჩემო მასრა მაქო, მე იმ კაცის დედა, ვინც პირველად რუსი აქო. მაგრამ მიუბრუნდეთ დიდ მუხრანს და მის სათქმელს. აი, მუხრან მაჭავარიანის პოეზიას თუ იცნობ, თუნდაც მხოლოდ სასკოლო სახელმძღვანელოს დონეზე, საერთოდ რანაირად უნდა მოგივიდეს თავში კაც ან ქალს, არ ვიცი ზუსტად რომელია, ზუსტად არ ვიცი გამოსვლის ტექსტებს ვინ უწერს ბატონ ბიძინას, რომ ჯერ ქართველების გარუსებისა და გადაგვარების საფრთხესთან მებრძოლი ერთ-ერთი ყველაზე ხმალამოღებული ქართველი პოეტი რუსი ოკუპანტებისა და სეპარატისტებისათვის ბოდიშებად დაღვრილი და ეროვნულ თავმოყარეობასა და ისტორიულ სამართლიანობაზე უარის მთქმელი კაცის საარჩევნო ნარატივში ჩააკვეხო. კარგი, დაუშვოთ არც ქართული პოეტების შემოქმედებას, არც მათი პოეზიის გამჭოლ ხაზს, სათქმელს იცნობ, მაგრამ ვინმე გჭირდება, რომლის ავტორიტეტის ჩრდილშიც დაუშვათ, რომ იმერეთში სიტყვით გამომსვლელი ბიძინას უკან მოკაშკაშე რუსული მზე ხალხს თვალებს არ მოჭრის. მაგრამ ეს კონკრეტული ლექსი ხომ მაინც უნდა წაიკითხო? თავიდან ბოლომდე წაიკითხო. პატარა, დიდი ტექსტების კითხვა რომ გეზარებათ თქვენ და თქვენს პატრონს, ნუ ეს უკვე დიდი ხანია შევამჩნიეთ. მაგრამ მართლა ძალიან პატარა ლექსია. ნაწყვეტი, რომელიც ივანიშვილს ქუთაისში წააკითხინეთ, შემდეგნაირად გრძელდება და ასე სრულდება: სულს მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, რომელსაც ვატყობ, კოჭებში ვატყობ, არის ყველაფრით ყოველმხრივ სანდო და საქართველოს იმნაირს ნატრობს, ნატრობს როგორსაც ქართველი მარტო. სულს მივცემ ჩემსას მე იმას მარტო, ვინც უწყის ატომ ღაღატყო, რატომ სახელმწიფოთა შორის ერთობას, ესეც ღვთისნება არის ეტყობა, სარწმუნოება არ ყოფნის მარტო. სულს მივცემ ჩემსას, ერთი სიტყვით მე იმას მარტო, ვინც იცის გაჩნდა ქართველად რატომ. ტატო ვინ არის თუ გაგიგიათ? რამე თუ წაგიკითხიათ? აი, ის თუ გაიგეთ და გახსოვთ რუსეთის მიერ ქართული სამეფოების თანთქმაზე რა აზრის იყო ტატო. აბა ახლა მაინც თუ მიხვდებით მუხრანი რატომ ახსენებს მას? ქართველად ვის მივიჩნევდა, სულს ვის მივცემო? აბა დააკვირდით მინიშნებას: ტატომ ღაღატყო რატომ სახელმწიფოთა შორის ერთობას, სარწმუნოება არ ყოფნის მარტო. ანუ ერთ მორწმუნეობას რა თავში ვიცემთ, თუ აღარც სახელმწიფო შექვჩა და აღარც ქართული ღირებულებებიო? ამას ამბობს მუხრანი. ანუ იმის სრულიად საპირისპიროს, საიტკენაც ბიძინას უნდა რომ წაგვიყვანოს.
ამ შეკრებას კიდევ მიუბრუნდები მანამდე ნოდარ მელაძის შაბათში ჟურნალისტ მარიამ გაფრინდაშვილის ძალიან საინტერესო სიუჟეტში გასული ერთი ინტერვიუს ნაწყვეტი მინდა გაჩვენოთ. ჟურნალისტი შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ერთ-ერთ ხელმძღვანელ პირს კანონმდებლობის უხეში დარღვევებზე, მათ შორის მომიტინგეების მიმართ უხეში და არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე, პოლიტიკური ოპონენტების პერსონალურ გატაცებასა და ცემაზე, მომიტინგეების მიმართულებით გატყორცნილ ჭავლში გაზის შერევაზე და კიდევ ბევრ სხვა მტკიცებულებებით გამაგრებულ კითხვებზე პასუხს თხოვს. ვიცეპოლკოვნიკი მირზა კეზევაძე ასეთ პასუხს უბრუნებს. გარბევთ, ეხა დარბეული ხა? ჩვენ ვიცავთ უმრავლესობის უფლებას. თქვენ ეხა დარბეული. უმრავლესობის არა, თქვენ ყველას უფლება უნდა დაიცვა. უმრავლესობის უფლებას ვიცავთ თქვენ კანონის ფარგლებში. გამატარე რა, მოდიჟი. ბატონო მირზა. ბატონო ვიცეპოლკოვნიკო. დიახ, სპეციალურად მოგმართავ თქვენი წოდების შესაბამისად. მე პატივს ვცემ თქვენს მუნდირს. პატივს ვცემ იმას, რაც ამ ქვეყნისთვის გაგიკეთებიათ. ვიცი, რომ გიბრძოლიათ. იმათაც ვიცნობ თან კარგად, ვისთან ერთადაც თავისუფლება და ღირსება დაგიცავთ. ბრძოლაში, ომში დაგიცა. მე პატივს ვცემ თქვენს მუნდირს და თქვენს წოდებას. განსხვავებით თქვენი პოლიტიკური ხელმძღვანელებისა. რომლებიც დღეს ზუსტად იმ მტრის სამსახურში დგანან, ყველაზე რბილად რომ ვთქვათ, იმათ ინტერესებს ემსახურებიან, ვის წინააღმდეგაც თქვენ იბრძოდით, რისთვისაც თქვენი ქვეყნის და მოქალაქეების დასაცავად ფიცი გაქვთ დადებული, სისხლი გაქვთ დაღვრილი, თანამებრძოლების საფლავების და არა მათი მკვლელების წინაშე ქედი გაქვთ მოხრილი. თქვენი უნდა ეშინოდეს პუტინის მარიონეტებს, ოთხოზორიას, ტატუნაშვილის, გინტურის და სხვა უდანაშაულო ღირსეული ქართველების მკვლელებსა და მწვალებლებს, რუს ოკუპანტებსა და მათ შნირ სეპარატისტებს და არა ჩვენ შვილებს, არა ჩვენს ახალგაზრდობას, არა საქართველოს თავისუფლების, დემოკრატიული, ევროპული მომავლის გულშემატკივარს. თქვენ თქვით, რომ უმრავლესობის უფლებებს ვიცავთ ასეო. არა, ბატონო ვიცეპოლკოვნიკო. თქვენ ეგ მუნდირი იმიტომ არ გაცვიათ, რომ უმრავლესობის ან უმცირესობის უფლებები დაიცვათ. თქვენ ეგ სამხრეები იმიტომ გიკეთიათ და ძალის გამოყენების ლეგიტიმური უფლება ჩვენ, ანუ ხალხმა, კანონით იმისთვის მოგეცით, მოგანიჭეთ, რომ დაიცვათ კონსტიტუცია და დაიცვათ ერთი ადამიანიც კი, რომლის მიმართაც კონსტიტუციური უფლებები ირღვევა. ის დღეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ან სხვა უმრავლესობაში, ან უმცირესობაში, ამას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ისევე როგორც სხვა თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ რაღაც უმცირესობაში, პოლიტიკურში ან სხვა ნებისმიერში. მოქალაქესთან მიმართებაში უფლებრივი გარანტიები, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით ეკუთვნით, არ იცვლება რომელიმე პირობით ჯგუფთან ან წრესთან მისი მიკუთვნებულობის გამო. და ეს თქვენ, როგორც ოფიცერმა, კარგად უნდა იცოდეთ. რაც შეეხება პოლიტიკურ უმრავლესობას, გაზაფხულის ამნეზიის შემდეგ არა მგონია ახლასადმე ბუნკერში იყოთ გამოკეტილი და დღეს თვალი არ მოგეკრათ მაინც სად არის ქართველი ერის, საქართველოს მოქალაქეთა აბსოლუტური უმრავლესობის ნება. ან იმაზე არ ხსმენოდეთ, რომ ქვეყნის მოსახლეობის 85%-ზე მეტი საქართველოს ევროკავშირში გაწევრებას და ნატოში ინტეგრაციას უჭერს მხარს. ხო და სწორედ ამ მიზნების, ამ იდეების მხარდასაჭერად გამოსულ ხალხს გაპირისპირებენ. დაუსვით საკუთარ თავს კითხვა: ვის წინააღმდეგ იღებთ და აღასრულებთ უკანონო ბრძანებებს? ვის წინააღმდეგ ცდილობს თქვენი პოლიტიკური ხელმძღვანელობა ბიძინა სამსახურში მყოფი მოსამსახურეები, ქვეყნის ღალატსა და კონსტიტუციის დამრღვე მოქმედებებში ჩაგითრიოთ? რუსებთან ომში დაცემული თანამებრძოლების ხსოვნისთვის ზურგი შეგაქცევინოთ? თქვენი შვილების თაობასთან და მათ მომავალთან გამოუსწორებლად დაგაპირისპირონ და პერსონალური საერთაშორისო სანქციების სამიზნედ გაქციონ. ამაზე დაფიქრება გმართებთ ყველას, ვის მუნდირსაც საქართველოს დროშა ამშვენებს.
ახლა კი დაუბრუნდები ოცნების პარტიულ თავყრილობას. აქ ცალკე აღნიშნვის ღირსია ივანიშვილის მიმართ გამოვლენილი მლიქონელობის პიკი, რომელიც ქუთაისში ვიხილეთ. მხსნელად, მესიად მისი მოხსენიება. ძნელბედობის ჯამს ღმერთი ქვეყანას მოულენს მხსნელს. და ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ ასეთი ადამიანი ღმერთმა მოგვივლინა. კიდევ უფრო მძიმეა იმის შემჩნევა, რომ დარბაზში სინოდის გადაწყვეტილების დარღვევით, რომელთაც სასულიერო პირებს საარჩევნო კამპანიაში აქტიური მონაწილეობის მიღება ეგრძალებათ, იჯდა ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი იოანე გამრეგელი. ამას ყველაფერს ისმენდა და ტაშს უკრავდა. ტაშს უკრავდა ივანიშვილის მესიობას, მწვალებლობას, რომელსაც თავად უნდა ებრძოდეს, კერპთაყვანის მცებლობის გამოვლინებას, რომლის მხილებაც მისი ერთ-ერთი მთავარი მისია. დიდი ხნის წინ, ჩვენს ბავშვობაში, სიონის ტაძრის და საკურთხევლის ამბიონის მიღმა კათალიკოსი ილია პირველად მაშინდელ პიონერთა სასახლეში, ახლა მოსავლე ახალგაზრდობის სასახლეში ვნახე. მის წინაშე მომიწია გამოსვლა. პატრიარქი მოზარდებსაც გაგვესაუბრა. ცხადია, ჩვენ მოწიწებისა და სიყვარულის გამოხატვას ვცდილობდით. მათ შორის ისეთი ფრაზებიც გამოვიყენეთ, რომელშიც მისი განსაკუთრებული მისია იყო ხაზგასმული და ამ საუბარში სიტყვა მხსნელიც ვახსენეთ. პატრიარქ ილიასადმი ჩემი პატივისცემა და სიყვარული შემდგომი წლების განმავლობაში დიდწილად განაპირობა მის მიერ ჩვენთვის, ანუ მოზარდებისთვის მოცემულმა დარიგებამ. მხსნელი ერთია. და რომ კერპთაყვანის მცებლობა თანაბრად ცუდია ნებისმიერ საზოგადოებაში. იქნება ეს საბჭოთა კავშირი, რომელიც იმ მომენტისთვის ჯერ კიდევ დანგრეული არ იყო, თუ თავისუფალ საქართველოში. სირცხვილი და მწვალებლობა, როდესაც კერპთაყვანის მცემლობის აქტს ღმერთისგან მოვლენილ მხსნელად, მესიად გამოცხადებას ესწრება მიტროპოლიტი, საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ერთ-ერთი უძველესი და გამორჩეული ისტორიის მქონე კათედრის წინამძღვარი. და კიდევ უფრო სირცხვილია, როდესაც ამ თავყრილობას თავზე დაჰყურებს ამავე მხსნელის უგულისყურობის, სიჯიუტის, მავნებლობის, კორუმპირებულობის ძეგლად ქცეული, გამოუსწორებლად დაზიანებული და შეურაცხყოფილი გელათი და ჩამორეცხილი ფრესკები. სირცხვილია აღმაშენებლის ქალაქში ტრისთვის ბოდიშების ზენით მოლაპარაკე, საქართველოს მთლიანობისთვის მებრძოლთა ომის დამნაშავედ გამომცხადებელი ისტორიული გაუგებრობა იდგეს, ქადაგებდეს, მხსნელად და მესიად აცხადებდნენ და ვინმე, მით უმეტეს მიტროპოლიტი, ტაშს უკრავდეს. იქვე ქუთაისში ოლიგარქმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ წინა მართულ პარტიას გაასამართლებს ომის დანაშაულისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ გაასამართლებს ქართულ სახელმწიფოს და ამით მოახდენს რუსეთის აგრესიის, მისი ძალით მშვიდობის, დამყარების ფაშისტური ბოდვის, ოკუპაციის ლეგიტიმაციას და საქართველოს დაშლას. ამის შესაჩერებლად ერთადერთი იარაღი 26 ოქტომბრის არჩევნებზე გამოხატული ჩვენი მტკიცე ნება იქნება. კაპიტულანტურმა ქართულმა ოცნებამ არა უბრალოდ წაგება, ქართველი ხალხისგან მძიმე მარცხი უნდა იგემოს. თუ ასე არ მოხდა, მაშინ ჯობს ფარისევლობა შევეშვათ. ნუღაც ქართლის დედას ვუმძიმებთ მარჯვენას მტრისთვის განკუთვნილი მახვილით. ალგეთსაც ცხვარი მოვაშენოთ მტრის ჯავრის შასაჭმელად გასაზრდელი მგლის ლეკვების ნაცვლად. და მართლა რაღაც ვაწვალებთ ამ რუსებს. ჩვენი თვე შევათეთროთ კირით ქართველი წმინდანების ფრესკები, თუ კი რომელიმე ჩამოურეცხელი დარჩა. ფარისეველი ბიძინა კი არა. ჩვენ აღარ ვიქნებით ის ხალხი, ვისაც ეს ძეგლები და ფრესკები ეკუთვნით. ამიტომ ყველანი არჩევნებზე. საქართველო ირჩევს ევროკავშირის წევრობას, ანუ საქართველოს და არა რუსულ ოცნებას. მე ვარ ქართველი და მაშასადამე ვარ ევროპელი.
I am Georgian and therefore I am European. ეს ქვეყანა შენ ხარ. ეს ქვეყანა მე ვარ. ეს ქვეყანა ჩვენ ვართ. საქართველო ერთია, ჩვენი საქართველო. სხვისი არავისი არის. საქართველო არის შენი. შენ სიცხლო ჩემო, სიცხლო ხნიერო, დაუცხრომელო და უცნაურო, საბედნიერო, საბედნიერო, აი, აირო, კიდევ ხმო. უბრძოლველად არაფერი მოდის. თავისუფლება მუდმივი ბრძოლა. ყველადმის თავისი გამოწვევა აქვს. ერთი უნიკალური მომენტი არსებობს ჩაკეტილ წეს. ეს მომენტი ახლა. დრო დიდი ნახტომისთვის. ახალ ევროპულ დროებაში. ევროპა. საქართველო. დროება. სხვისი არავისი არის. საქართველო არის შენი.